მინდა რომ აი ესე ვთქვათ, ესეთი პრაქტიკა გავაკეთოთ, გულის გახსნა, რომ აი წარმოიდგინეთ ეხლა ყველამ რომ უცბად თვალები დახუჭოთ. და რა თქმა უნდა, ხელებს და ფეხებს არაჯვარედინებთ. უნდა იყოთ სწორად, რომ ენერგია ცირკულირებდეს. და უბრალოდ ახლა შეგრძნით თქვენი ენერგია. მოდუნდით მაქსიმალურად. ყურადღება გადაიტანეთ წამწამებზე, თმებზე. და შეგრძნით, რომ ახლა თვითონ ის თმებიც ძირებიც კი რბილდება. რბილდება, დუნდება და ეს მოდუნება ჩამოდის ყელის არეში, ბეჭებში, გულმკერდში, მუცლის არეში, მენჯებში, მუხლებში, ერფებში. და მთლიანად ეს მოდუნება სხეულის ჰორმონების დონეზე მიმდინარეობს. სხეულის თითოეული უჯრედი დუნდება ეხლა და სიამოვნებას განიცდის. და ამ დროს ენერგია მრავლდება, იხსნება. და ეხლა გაიხსენი ეს როგორც ყვავილი, როგორც ეს გადაიფუჩქნა ეს ყვავილის ბუტონი. წარმოიდგინე, რომ აი ესეთი ხარ ენერგეტიკულად და უცბად გულიდან გულის ცენტრში როგორც ულამაზესი წითელი ყვავილი, აი ესე დაინახეთ თქვენს გულის ცენტრში, რომ უშველებელი და უზარმაზარია ეს გაიშალა. და იქიდან გადმოიხვენთა შენი უპირობო სიყვარული. შენი უპირობო სიყვარული ჩაედინება ხა შენს ორგანიზმში, სხეულის უჯრედებში, სისხლშიც კი. შენი უპირობო სიყვარული ხა ავსებს მთელს გონებას და მთლიანად ასუფთავებს აზრებს და ბოლოს მიემართება მთელი როგორც ჩანჩქერი ისე აი ამ მუცლის არეში ქალის ძალის ზონაში ზუსტად იქ საიდანაც სიცოცხლე წარმოიქმნება. და ეხლა თვიად მოდუნდი და შენ თვითონ გრძნობ როგორ ენერგია როგორ გაიხსნა, გამრავლდა, როგორ დარბილდი და თვითონ ენერგიის სირბილეს გრძნობ. ეს სასიამოვნოა, რომ კიდე გინდა ეს სიყვარული შეიგრძნო შენ საკუთარი უპირობოს სიყვარული. კიდევ გააკეთე აქცენტი შენს გულთან და იმ ყვავილთან. აი ამ ყვავილში შიგნით არის ულამაზესი ბრილიანტი, ალმასის თვალი. და გაიხსნა ეს რეზერვუარი და აი სიყვარული მთლიანად ჩაეღვენთა კიდევ, დატრიალდა ეს ცირკულაცია ენერგიის და გავსებს, გავსებს შიგნიდან თლიანად და ეხლა სხეულის ფარგლებს გარეთ გადმოდის. სხეულს ცდება. და ეხლა აღმოჩდი ულამაზეს ოკეანესთან. ფეხში შველა ოქროსფერ ქვიშაზე. ფეხები თელამუნები ამ ქვიშას და თან სხვა გელამუნება. მარილიანი ლამაზი ქაფით. და კიდევ უფრო დუნდები, კიდევ უფრო სასიამოვნოა, კიდევ უფრო შეიგრძნობ ამ ენერგიას.
ენერგიის ძალას, ქაურ ენერგიას, რომელიც სიყვარულის ენერგიაზეა აგებული. საკუთარი თავის მიმღებლობაზე, მიღებაზე, უპირობოდ, არ აქვს მნიშვნელობა როგორი ხარ, რა გაჩნია, რას წარმოადგენ, რისთვის მიგიღწევია, ეს ყველაფერი შენ ხარ, ვინც ხარ, არავი და ყველაფერი. ნამდვილად ძვირფასია შენი თავი, იმდენად გავსებს ეს, რომ ხარ ქალი. ქალი, ხომ სიამოვნება დაიბადო ქალად და დატკბე ამ მდგომარეობით. და ეხლა შეგრძენი მზისოქროსფერის სხივები, რომელიც ათბობს შენს გულის გულმკერდის ზონას და კიდე უფრო აძლიერებს და უფრო გაიშალ ბეჭებში. თითქოს უკნიდან ვიღაცამ ეს ხელი დაგადო და ფილტრებმა უფრო ღრმად ეს ჰაერი, ეს ახალი ზღვის ოკეანის ჰაერი შეისუნთქე, გადაყლაპე და სულ გასუფთავე ყოველ ბარიშ ფოთლებისგან შენი სხეული. და სულ მაიხა ნათება დაიწყო და მთლიანად გაიხსენი ხა სამყაროში, თითოეული თავის ენერგეტიკულ ნაკადშია, თითოეული იმყოფება თავის ენერგეტიკულ ნაკადში. გაიხსენი, ყველაზე უსაფრთხოდ ხარ ეხლა, ყველაზე მშობლიურ ადგილას ხარ, შენი ძალის ადგილას, შენს თავთან. რაც გინდა ეხა დაინახე, როგორც გინდა დაინახე, ხოლმე გიყვარდეს შენი თავი, უპირობოდ. არანაირი მოლოდინი, არანაირი რაიმე ისეთი, რაც შენ გაწყენინებს, გულს გადკენს, რატო ეს არ მიგაბაკეთე, რატო ის შეცდომა დაუშვი, ყველაფერი მოხსენი, აპატია შენს თავს და უბრალოდ, უპირობოდ შეიყვარე. როდესაც რაიმის გულისთვის გიყვარს შენი თავი, ეს არ არის სიყვარული. სიყვარულია ნამდვილი, როდესაც უპირობოდ ყოველგვარი მოთხოვნის, ყოველგვარი მოლოდინის გარეშე, ყოველგვარი რაიმეს პრეტენზიის გარეშე შენი თავი გიყვარს ისეთი, როგორიც ხარ. ხოლმე მას, ვისაც საკუთარი თავის უპირობოდ შეყვარება შეუძლია, შეუძლია სხვა უპირობოდ უყვარდეს. ადამიანი მაშინ იცვლება უკეთესობისკენ, როცა საკუთარ თავს უპირობოდ ღებულობს. ეხლა მთლიანად სიყვარულის ტალღებში გაეხო, შეგიძლია გაცურო და გაიხსნა. ჩაყვინთო თბილ სასიამოვნო წყალში და მთლიანად შეიგრძენი ეს სიამოვნება. და ეხლა წარმოიდგინე, ვინც დაოჯახებული არ არჩერ წყვილშია, ან მეწყვილეს ეძებს, დაინახე შენი თავი, როგორ დაიბადე, სუპატარა, და როგორ ასევე, როგორც კი დაიბადე, მაშინვე სამყაროში გამოჩნდა ის ვარსკვლავი, შენი სიყვარულის ვარსკვლავი, რომელიც კაშკაშებს, ანათებს მაშინ, როცა შენ გჯერა შენი სიყვარულის, როდესაც შენ გახსნილი ხარ შენი სიყვარულისთვის, ის აუცილებლად ამ შუქზე, ამ ნათებაზე მოგძებნის, არ ჩააქრო არასდროს,
არ დაკარგო ამის იმედი. Და შენ, შენი რწმენით კიდევ უფრო ანათებ შენ სიყვარულის ვარსკვლავს. ყველასთვის აბსოლუტურად იბადება თავისი ადამიანი. Და ზუსტად აი ეს შუქი, ეს ნათება, შენ რომ გჯერა შენი სიყვარულის, აი ეს უნათებს გზას მას შენამდე მოსასვლელს. როდესაც შენ არ გჯერა, მაშინ ქვება. ამიტომ მუდმივად ანათე, მუდმივად გამოკვება შენი რწმენით და ნდობით. ის კიდევ უფრო გაკაშკაშდება. ხოლო ვინც დაოჯახებულია, ის მისთვის დაინახე ეხლა, რომ გული გახსნილი გაქვს, შენი გულის ცენტრი გახსნილია და აი აქედან გამოდის უპირობო სიყვარული. იყავი გოლუხვი, არ აქვს მნიშვნელობა რა გეწყინა, რაზე გაბრაზდი, არ აქვს მნიშვნელობა, უბრალოდ გაიცი და დაინახე, რომ შენი მეწყვილე აი ამ სიყვარულს ღებულობს. და შენც ასევე დაინახე, რომ ის გიბრუნებს ამ სიყვარულს და თქვენ შორის თქვენი სიყვარული გაცვლა, ენერგიათა გაცვლა მიმდინარეობს ჯანს აღად. შეიგრძენი შენს, როგორ გასცემ და როგორ ღებულობ, დაინახე. აუცილებლად დაინახე, აუცილებლად დაინახავ. აუცილებლად იგრძნობ ეხლა აი ამ კავშირს, სიყვარულის კავშირს შენსა და შენს მეწყვილეს შორის. აუცილებლად ის გაგრძნობინებს საპასუხოდ, რომ იგრძნო შენი ეს განზრახვა, რომ მეტი სიყვარული შეიტანო, მეტად გასცე და მეტად მიიღო. სათხა, რომ შენ გაისცე და მზადხარ, რომ მიიღო მასგან და შეიგრძნო. ძალიან ხშირად მეწყვილე, როდესაც თავის სიყვარულს გულიდან გიზიარებს, ქალი როდესაც ნაწყენია, საერთოდ ვერ გრძნობს. გაბრაზებულია, საერთოდ ვერ გრძნობს. აი ამ წუთას ეხლა წარმოიდგინე, რომ სულ თავდა პირველად, როდესაც შეხვდით და ერთმანეთი გიყვარდათ, აი ისე ბავშვურად, გულწრფელად, ზუსტად აი ამ მდგომარეობით გაიხსენი ახლა და ერთმანეთის მიმართ გააზიარე ეს სიყვარული. მიიღე და გაეცი. ეს არის ქალური მუშაობა, ეს არის დაბალანსება, ეს არის როდესაც რაღაცა ისე არ მიდის, შენ ენერგეტიკულად ამას ჰარმონიულად ცვლი. უმატებ სიყვარულს, უმატებ მეტ სითბოს და ამას აკეთებ მენტალურად, ენერგეტიკულად. ხოლო ცხოვრებაში როგორ ხდება? მედიტაციას არ აკეთებთ და ამ დროს უმატებთ უფრო მეტ ზიბრაზეს, უფრო მეტ ნეგატივს და კიდევ უფრო ზაფრდება. და გახსოვდეს, აი ეს ქალური მუშაობა, ეს არის, როდესაც შენ ცვლი ქალური ენერგიით იმას, რაც გსურს. და ეხლა ნელ-ნელა ყველა, როგორც პეპლები, აი ესე ჩამოფრინდით ფრთხილად ნაზად, ბილად შევსებულები, ასებულები, განახლებულები. რამდენ ხანსაც გინდათ, იმდენ ხანს და იმდენჯერ გააკეთეთ ეს მედიტაცია, ეს ენერგეტიკული პრაქტიკა. და ნელ-ნელა, როდესაც დამუბრუნდებით, მითხარით, როგორ გამოგივიდათ, რა იგრძენით, როგორ ხართ, რა შეგრძნებები გაქვთ.
მეც ჩავფიქრდი. აა, მადლობა. მიხარია ძალიან. რომ კარგად გამოგევიდან. სიტყვებისადმით. ესე იგი ყველა კარგად არის. და ვინც ნახავს კიდევ ისინიც. მადლობა დედა. მადლობა ნელ. შეგიძლიათ საღამოთაც გააკეთოთ. ხოლოს გააკეთოთ. ისეთი იყო სერვის გამოსვლა არ მინდოდა. აა სერვიო და ჰაეროვნება. ძალიან კაი, მადლობა ხატია. აა შვენიერი შესანიშნავი ყველამ შეიგრძნო. აი ეს საკუთარი თავის უპირობო სიყვარული, ქალური ძალა და ენერგია. აა და ასე რომ ჩვენი შეხვედრა ძალიან შედეგიანი და ნაყოფიერი გამოდგა. და ხვალ კი ან დავწერ ან ჩავერთვები, აი ამ პირობებს გაგაცნობთ ყველაფერს, როგორი იქნება, რა იქნება. და ასე რომ დროებით ჩამოკარგებო და ჩამოძვირფასებო. კაცნით მიყარხართ.